ბრუნდებით ბექასთან ერთად პირდაპირ ეთერში. ბექა, რატომ დაწერე, ანუ რატომ გადაწყვიტე რომ ამ ტაბუს მორღვევის გარეშე რომ ვილაპარაკოთ, როგორია ისტორიოგრაფია, როგორ იწერება ქართული ისტორიოგრაფია, როგორ გვასწავლიდნენ ჩვენ, როგორ ასწავლიან ჩვენ შვილებს, როგორ ისწავლება ზოგადად ქართული ისტორია, რა პრობლემას ხედავ ამაში და რატო ხედავ ამ პრობლემას და რატო გადაწყვიტე რომ ამ თემაზე არის ძალიან მნიშვნელოვანი ეხა დისკუსიის დაწყება? ეკაიც როგორ არის რომ რაღაცეებში ჩვენთან საბჭოთა კავშირი დაინგრა, რაღაცეებში, რაღაც მიმართულებებში საბჭოთა კავშირი აღარ გვეხება, რაღაც მიმართულებით აი რეკლამამდე რო ახსენეს მოდერნიზაცია, ვესტერნიზაცია, რაღაცეებში შეეხო ქვეყანაში, მაგრამ არის სფეროები, სადაც შმორისუნი დის ისევე როგორც აი ზასტოიში რო იყო, ბრეჟნევის დროინდელ ზასტოიში რო იყო 1970-იანებში, 80-იანებში და ფაქტობრივად რომ არაფერი არ იცვლება. და ეს რომ არ იცვლება ეს ფაბულა, ისტორიის ჩვენეული გაგების ფაბულა რო არ იცვლება, ახდენს ჩვენს ყოველდღიურობაზე გავლენას. რას გულისხმობ აქ, რომ ისტორია არ არის რაღაც ანუ მატერიალური დოლათის შემქმნელი დარგი არ არის, ხო? მაგრამ ისტორია აყალიბებს კოლექტიურ მეხსიერებას. ანუ ის როგორც ჩვენ წერთ ისტორიას, ვაკითხებთ ხალხს, ტირაჟირებთ სკოლის სახელმძღვანელოებში, მე ამებს ადამიანები იღებენ და იაზრებენ, ხო? და შემდეგ ეს გამოიხატება მათ საქციელში. ყველა მიმართულებით და მე უამრავი შემიძლია ვილაპარაკოთ ჩვენ დღევანდელ საზოგადოებრივ დისკურსებზე, პოლიტიკურ დისკურსებზე, არჩევნებში მიღებულ გადაწყვეტილებებზე, რამხელა გავლენა იქონია ყველა მიმართულებით ისტორიამ. ამიტომ ისტორია საბოლოო ჯამში გავლენას ახდენს იმაზე, თუ როგორი გვაქვს ხელფასები, როგორი არის პენსია, რა ვიცი, როგორი არის საბავშვო ბაღი თუ სკოლა თუ ასე შემდეგ და რას გულისხმობ კონკრეტულად, ხო? ჩვენ როცა აი ეს ისტორიისადმი ესეთი აჩემებული დამოკიდებულება, ჰეროიკული ეპოსური დამოკიდებულება, რაღაცა სუწმინდანების უგმირები, ანტიგმირები და რაღაც აი ზაპრის ციკს რო გავს ეს ყველაფერი, ხო? და ადამიანებს რომ გონიათ რომ საქართველოში დაირწა მსოფლიო ცივილიზაციის აყვანა, ჩვენი ისტორია ძალიან დიდი და მდიდარი არის, მაგრამ აი ეს გადაჭარბებული და გაგიჟებული დამოკიდებულება ისტორიისადმი განაპირობებს იმას, რომ მე გამოვა ვთქვათ ვიღაც პოლიტიკოსის სიტყვაზე, არ ვიცი, ირაკლი ყობახიძე ვინმე სხვა და წინასაარჩევნო შენ არ გელაპარაკება მომავალზე ხვალინდელ დღეზე, იმიტომ რომ შენთან იოლად გავა ისტორიის დაცვითაც, ასე რომ ვთქვა, ხო? ვაჟას დაიცავს, ერეკლეს დაიცავს, აკაკის დაიცავს, რაღაცა ვეფხისტყაოსანის პერსონაჟს დაიცავს ისტორიაში, ხო? რაღაც გარეჯი საქართველოა იყვირებს და ყოველგვარი ხვალინდელ დღეზე საუბრის გარეშე, შენი შვილების მომავალზე საუბრის გარეშე, მიგიყვან საარჩევნო უბანჯთან და მიგაცემინებს ხმას, იმიტომ რომ შენ გადაკეტილი გაქვს გონება ამ ისტორიაზე და ამითი გადის შენთან იოლად ფონს, ხო? ეს ყველაფერი არის უზედაპირულესი, უზედაპირულესი და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჯერ ისე რა დამოკიდებულება აქვს განვითარებულ წარმატებულ ქვეყნებს, სადაც დოლათი ერთულ მოსახლეზე შემოსავალი არის მაღალი, როგორი დამოკიდებულება აქვს მათთან ისტორიისადმი და როგორ უნდა გავაკეთოთ ისე რომ ისტორიით ჩვენ არ გვატყუებდნენ და ისტორიის რაღაცა ხაფანგებში არ გვაბამდნენ, ხო? და აქ მინდა ვისაუბრო რა იყო ეს საბჭოთა ისტორიოგრაფია და რატო შეიქმნა იმ ტიპით, იმ სახით როგორც შეიქმნა და რატო ემსახურებოდა მაშინ საბჭოთა იდეოლოგიას, იმიტომ რომ მართლა სტალინის მეთვალყურეობის ქვეშ იქნებოდა, ხო? საბჭოთა კავშირში ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, ნუ ნაკლებად იდეოლოგიურია, ახლა ქიმიური ფორმულა როგორ შეიძლება იყოს იდეოლოგიური, ხო? და ნუ ჭირდებოდა ეს ინდუსტრიალიზაციისთვის საბჭოთა იმპერიას და ეს იყო განვითარებული. რაც შეეხება სოციალურ მეცნიერებებსა და ჰუმანიტარულ მეცნიერებებს, ესენი იყო იდეოლოგიის დამხმარე. ანუ მას უნდა გაეძლიერებინა მარქსის ლენინიზმი. ხო ასეა რა? ანუ ამ დარგებს დამოუკიდებლობა არ ქონდა. ხო, ეს იყო პოლიტიკის გამტარები, მათ შორის ნაციონალობის პოლიტიკის გამტარი იყო მარქსის ლენინიზმის
დოგმების გამტარი იყო, რაღაც ანტიდასალური განწყობების გამაძლიერებელი იყო, ანუ სუფთა ინსტრუმენტი იყო, ხო? Და აქ იყო ასე რომ დიქოტომიური დამოკიდებულება ისტორიისადმი, იყო კეთილი, იყო ბოროტი. ანუ ასე რომ ვთქვათ, ქრისტესა და იუდას შორის ბრძოლა იყო მთელი ისტორიოგრაფია, ხო? რომ არიან გმირები, რაღაცა ორნახევარ მეტრიანები ადამიანები, რომლებიც ასეთები არ არსებულან. ანუ ეს ვახტანგ გორგასალი ხო ესეთი ვისწავლეთ არა? ამდენი წრთა იყო და ასე შემდეგ, ხო? რაღაცა უშველებელი დიდი ადამიანები, 1-16 კლავს. გმირია, ყველაფერში სწორია, მსხვერპლია, წამებულია და მეორე მხარეს არიან ეს ცუდი ხალხი. ხო და მთელი ისტორია არის ამათ შორის ბრძოლა. და ყველა გვებძვის ჩვენ. და ეს ორი ესენი ვინ იყვნენ? კარგები ვინ იყვნენ? კარგები იყვნენ საბჭოთა დროს პარტია, მუშა, გლეხი. ხო, აქეთ იყვნენ ეს კაპიტალისტები, თავადაზნაურობა და დასავლეთი. 91 წელი მოვიდა, ნუ კიდე 80 ჯერ კიდე 1990 წლიდანაც კი მოვიდა, საბჭოთა კავშირი დაინგრა, დარჩა იგივე ტიპის ისტორიოგრაფია, ახალი ამ დარგში არაფერი არ შემოსულა, ამ ხალხმა ასე იცის ისტორიის წერა და აი ამ გმირებს და არქტი გმირებს ულაბებში, ასე რომ ვთქვათ, სხვა რაღაცეები ჩადეს, თორე ისევ ეს ორი დარჩა. ეხლა აქეთ არის ერთი რაღაცა გიჟური ნაციონალიზმი, რომ ყველგან მართლები ვართ, ყველგან ძლიერები, ყველგან ყველასთან მსხვერპლები ვართ და აქეთ ამხარეს არის ყველა ვინც ნაციონალიზმში არ ჯდება და ეხლა ამათ შორის ბრძოლა მიდის და კეთილი და ბოროტი და არის აგებული ეს თარიღებზე, სახელებზე, უამრავი სახელი. პროცესი არ ჩანს საერთოდ. ადამიანის სოციალური განვითარება არაფერი არ ჩანს, შუაში არაფერი არ ჩანს. არის ეს კეთილსა და ბოროტ შორის ბრძოლა და აქ არიან ხალხი, როგორც მაშინ იყვნენ სახელობითაც ბევრ შემთხვევაში იგივე ხალხი, ან მათი აღზრდილი ხალხი, რომლებიც თვლიან თავს კალმით ჯარისკაცებად, ხო? რომ ისტორიკოსი კალმით ჯარისკაცი, ხო? რომ ანუ მე აზროვნებას კი არ ვაწარმოებ. მე რაღაცა სიმართლის და ჭეშმარიტების ძიებაში კი არა ვარ. არამედ მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ კალმით დავიცვა ჩემი სამშობლო. ანუ პროპაგანდა. ანუ ეს არის ხო პროპაგანდაში შედის ეს პირდაპირ, რომ სიმართლე აქ უკვე რატოა მნიშვნელოვანი რაღაცა ისტორიული სიმართლე? ანუ რა გავლენას ეს პროპაგანდა რა გავლენას ახდენს და ისტორიული ისტორიის მიმართ მიდგომა მეცნიერულად რატომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც აკეთებენ სხვა ქვეყნები? ხაც არის ხო დისკუსია რასაკურველი, ხა ნაპოლეონზე ბოლოს და ბოლოს დისკუსია დაგებდი არ დამთავრებულა, ხო, როგორი ფიგურა იყო და რამდენად მნიშვნელოვანი ნეგატიური ის გასაგებია, მაგრამ რითი განსხვავდება იქაური სამეცნიერო დისკუსია ჩვენი დისკუსიისგან? საქმე რა არის, იცი ეგა, რომ ნებისმიერი დარგი მეცნიერების დარგი იქნება, სამეცნიერო ტექნოლოგიების დარგი იქნება, ნებისმიერი დარგი, რომელიც არსებობს და ჩვენთანაც არსებობს, ჩვენ იქ არ ვართ ნოუ-ჰაუს წარმოებლები, ხო? ჩვენ არ ვართ სოფლიოში ყველაზე განვითარებული ქვეყანა, ყველაზე დიდი ქვეყანა, რაც ყველაზე მდიდარი ქვეყანა. ჩვენ ცოდნა შემოგვაქვს, ჩვენ ვართ ცოდნის იმპორტიორი ქვეყანა და საზოგადოება, ხო? ჩვენ რომ ცოდნა არ შემოგქონდეს, ახლა ვიჯდებოდით სადღაც ქოხში, ამ სტუდიაში ხო არა, რა? რომ ეს ყველაფერი რაც ჩვენ გარშემო არის ცოდნის სახით ან პირდაპირ სახით შემოტანილი, ხო ასე? ასეთი შემოტანა ჭირდება ამ თანამედროვე ისტორიოგრაფიულ მიდგომებს, კვლევის მეთოდებს და შედეგებს, რაც არის სოფლიო მასშტაბით დადებული. ეს არაფერი არ მომხდარა ამ ქვეყანაში, ხო? რომ ჩვენ 10 ისტორიკოსი არ ვიცით, საქართველოს ისტორიის სპეციალისტი, რომელიც ცოდნას იღებს რომელიმე ნებისმიერ დასავლურ ენაზე ან ცოდნას გასცემს, ხო? და ვართ აი იმ ნაჭუჩში, რაზეც წეგა მქონდა საუბარი, ხო? იმ ნაჭუჩში ჩაკეტილები ვართ და მოწყვეტილი ვართ აი ამ ცოდნას. შესაბამისად, მე ვაწარმოებთ იმას, რაც საზოგადოებრივ განვითარებაზე ძალიან ძიმეთ აისახება და ამაზე ვისაუბრებ ბოლოს. ეს ითარგმნება არჩევნებში, ხმის მიცემაში, ყოველდღიურ ქცევაში, ქუჩაში, დამოკიდებულებაში, გარესამყაროსადმი და ასე შემდეგ. ეხლა რა განსხვავება არის? აი განსხვავების რამდენიმე მაგალითი რომ მოგიყვანოთ. აი ჩვენში თუ გახსენდებათ, აი მაყურებელსაც ვკითხავ, გმირი
რომელიც მშვიდობიანად მოხუცებულობაში შვილიშვილებით გარშემორტყული მოკდა ლოგინში. ხო, ჩვენთან გმირისთვის აუცილებელი არის, რომ რამდენიმე ომში იყოს და იქ იყოს წამებული და ამით ასე დაასრულოს სიცოცხლე. აი მაგალითად რომ თქვათ, აი თვალსაჩინო მაგალითად, რომელსაც სულ ვიმეორებ, ილია ჭავჭავაძე. ჩვენ ვიცით, ხო, უგურგვინო მეფე საქართველოსი, მე-19-მე-20 საუკუნის ყველაზე დიდი ფიგურა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მისი საზოგადოებრივ პოლიტიკური ბიოგრაფია, აი მისი დაბადებიდან მკვლელობამდე, აი ესე მონოგრაფიული ერთიანი სახით ისტორიკოსებს არ შეუსწავლიათ არასდროს. ანუ იქ არის ნაწილ-ნაწილ, ფილოლოგებმა დაწერეს წიგნები მასზე, მაგრამ აი ისტორიკოს რომ მისი საზოგადოებრივ პოლიტიკური ბიოგრაფია ესე ერთიანი სახით შეესწავლოს, არ აგვაქვს. სამაგიეროდ გვაქვს 12 წიგნი მის მკვლელობაზე. გამიგეთ, ანუ რა არის აქ ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ილია რომელიც მოკლეს თუ ილია რომელიც ათწლეულების მანძილზე აშენებდა თქვა ადგილმამულობას, იქნებოდა თუ წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, თუ ივერიას აკეთებდა, თუ ახალი იდენტობის მარკერები შემოქონდა ქართულ საზოგადოებაში. ამაში არის საქმე, გამიგეთ და ახლა მე ჩემ ერთ-ერთში მოვიყვანე მაგალითი, ახაც მინდა გავიმეორო, აი როდესაც შედიხარ ეროვნულ მუზეუმებში ამა თუ იმ ქვეყანაში, ეს ეროვნული მუზეუმი შენ გიყვება იმაზე თუ როგორ ხედავს ეს ქვეყანა საკუთარ თავს, ხო? ჩვენ შემთხვევაში ყოველთვის აქცენტი არის ხოლმე ბატალურ ამბებზე, ხო, რომ რაღაცა ეს ნიკოფსია დარუბანდი, დიდი ბრძოლები და მოპოვებული ან დაკარგული ტერიტორიები და ასე შემდეგ. ნუ ჩვენთან ოქროს ფონდი ანტიკური ხანა ძალიან დიდარია, ამას ცალსახად მინდა ხაზი გაუსვა. ეხა ვიყავ რო შევდივარ მაგალითად ამერიკის ისტორიის მუზეუმში და ამერიკა არის ქვეყანა, რომელსაც ყველაზე დიდი შეიარაღებული ძალები ყავს სოფლიოში, ორი სოფლიო აქვს მოგებული და დიდი ტერიტორიები აქვს დაპყრობილი, ხო, თავის ისტორიაში, ანუ ტექსასი, კალიფორნია და სხვა, ხო? არც ერთი ეპიზოდი არ გეუბნება, რომ ჩვენ აი ამით ვამაყობთ. ანუ სიამაყის პირველი და მთავარი თვალსაჩინო, რასაც განახებენ სიამაყის თვალსაჩინო, არის გამომგონებლები, ანუ ხალხი, რომლებიც ქმნიან სიახლეს, ხო? ეს იქნება, ვთქვათ, პირველი კრებოთ იარაღის გამომგონებელი კოლტის ან ბორმანქანის გამომგონებელი ან მაცივრის გამომგონებელი ან რენტგენის ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და მათ შორის ემიგრანტ გამომგონებლებზე არის ცალკე ექსპოზიცია. ანუ ვინ არის გმირი, ხო? აი მაგალითად ამერიკის ისტორიაში იყო პრეზიდენტი, რომელმაც აი მის დროს მოხდა როგორც კალიფორნიის, ასევე ტეხასის დაპყრობა. ანუ მექსიკისგან ჩამორთმევა. ეს კაცი ამერიკელებს შორის გამოკითხვაში ათეულშიც არ არის. ან ტოპ პრეზიდენტების ათეულში არ არის. არ შედის ეს კაცი და ისტორიის მუზეუმში მის დიდ პორტრეტებს და რაღაცას ვერ ნახავ, ხო? არ, ნუ არის ჯეფერსონი, ვაშინგტონი, მათი იდეები და არის ის რას ქმნის ამერიკა. და ჩვენ შემთხვევაში, ანუ ვინ არის გმირი? აი ჩემი აზრით მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი გმირი არის იაკობ გოგებაშვილი სიტყვაზე, ხო? და რატომ? იმიტომ რომ ადამიანი, რომელმაც შექმნა დედაენა, ანუ პირველი საყოველთაო სახელმძღვანელო გვაჩუქა ქართველებს, მასში წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების სკოლისთვის, ამაში დიდი ფულიც გააკეთა, იმიტომ რომ სახელმძღვანელოებს ყიდდა და მშვიდობიანად მოკვდა ლოგიში. ხო? ანუ ხო შეიძლება რომ ამ მიმართულებით, ანუ ამ კუთხითაც უყუროთ ჩვენ ისტორიას, თუ გვინდა რომ რაღაცა მაგალითები მივცეთ ხვალინდელი დღისთვის მომავალ თაობას, ხო? ანუ ხო არ შეიძლება ეს რომ სულ ეს იყოს მიბმული აი ამ რა ქვია მსხვერპლობაზე რაღაც, აი სუ მსხვერპლი, სუ ის არის, ხო? ეხა მინდა აქ ესეთი კითხვა დაგისვა. ყველა ერის იდენტობა იქნება ტრაგედიით, მითით, შეიძლება გამარჯვებითაც, ანუ უფრო ტრაგედია ერთად. ანუ რეალურად ხო არ არსებობს რაღაცა ერთიანი ერები, ხო, ასე ვთქვათ, გაერთიანებულია რაღაცა შექმნილი იდენტობით, ხო, მითოსით. რაღაცა საერთო ტკივილით, საერთო წარმატებით. და ამ მითოსის შექმნაში პოლიტიკოსები დიდ მონაწილეობას იღებენ, ხო?
და ასე იქნება, ანუ მითები საჭიროა შენი იდენტობისთვის, რომ რაღაცა ბევრი ადამიანი ერთად გაერთიანდეს და ჩათვალო, რომ ეს ერთი ერის წარმომადგენლები არიან. და ეს იდენტობა ჩვენთან შეიქმნა მე-19 საუკუნეში, ხო? აი ივერიამ გაზეთებმა უძიდესი მნიშვნელობა შეიტანა, მათ შორის ახლა ილია ჭავჭავაძემ ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა ამ ამბავში, რომ თანამედროვე იდენტობა შექმნილიყო ქართული, ხო? აი როგორ უნდა აარიდო თავი იმას, რომ თან ეს მითოსი და იდენტობა შექმნა, მაგრამ შექმნა რაღაცა რეალურის საფუძველზე, ხო? და არა ისეთი მითი, რომელიც შენ ვერ განვითარებს და სწორ მიმართულებებს არ გაძლევს. ეხლა რაზეც ილაპარაკე, ხო? თვით აღქმა, როგორ უნდა იყოს სწორი ადამიანის გარე სამყაროსთან მიმართებაში. ესე იგი, ილიამ დაიწყო, აი დღეს რაც ვართ ქართველები, როგორებიც ვართ, აი ამ იდენტობის მშენებლობა დაიწყო, რომელიც მერე გამრუდდა ბევრწილად საბჭოთა დროს. ილია რას ამბობდა? და ისტორიაზე მიბმით, ხო, რაღაცას. ის ამბობდა, რომ ჩვენ ვართ ქართველები, იმიტომ რომ გვაქვს საერთო ტერიტორია, საერთო ენა, საერთო წარსული. სხვათა შორის, მამული ენას არ წნობა, ილია სულ ერთხელ აქვს ნახსენები და ამ ეს რომ დაწერა, მაგის შემდეგ მოხდა ეგრეთ წოდებული სამაჰმადიანო საქართველოს შემოერთება საქართველოსთან და აი ოსმალო საქართველოზე ილიას წერილები, ანუ ეს უნდა წაიკითხონ ადამიანებმა და იქ რას ამბობს სარწმუნოებაზე ილია, აი დღეს ილია მიბმულია იმაზე, რომ თითქოს ილია ამბობს, რომ ვინც მართმადებელი არ არის, ქართველია არ არის, ხო? სულ სხვა რაღაცას ამბობს ილია ამ მიმართულებით. ანუ ილიას არაფერ მითებს. აქაც რა მნიშვნელოვანი, აი აქაც ხვდებით ისტორიის არასწორი მოწოდება, რამდენ პრობლემას ქმნის თუნდაც ილიას იდეების გაგებაში, ხო, და მისი მიდგომების გაგებაში. აბსოლუტურად. და ილიას არავითარი მითოლოგია და მითოსები ქართველი ერისთვის და ქართველი ერის შესაქმნელად არ შემოუთავაზებია. ილია ეს იდეები რომ წამოაყენა, ერთიანი ტერიტორია, ერთიანი ენა, ერთიანი წარსული. შემდეგ დააფუძნა წერაკითხვის გამორთებლებელი საზოგადოება, ადამიანს წერაკითხვას ასწავლის და ავრცელებს ამ ივერიას, ხო? და ესე ხდება ერთიანი იდენტობის ჩამოყალიბება, ადამიანები სოფლიდან ქალაქში ჩამოდიან, კინიგზა გავიდა, ბატონყმობა გავკვდა და ეს პროცესები მიმდინარეობს. იქ არავითარი მითოლოგიის აუცილებლობა არ ყოფილა. ახლა ჩვენთან რა ხდება, ანუ საბჭოთა ისტორიოგრაფიამ და პოსტსაბჭოთა ისტორიოგრაფიამ როგორ დაგვიმკვიდრა ესა? კოლექტიური მეხსიერება, ხო? რომ ჩვენი კულტურა არის ყველაზე აღმატებული, ყველაზე მაგრები ვართ, ყველაზე ძლიერები, ვინ რა უნდა მასწავლოს, ხო? ანუ ეს ცნობილი გამოთქმა, რომელსაც ხშირად გავიკ, ალბათ ყველას გაგვია, რომ ამერიკამ რა უნდა მასწავლოს, მისი ასაკის ხემი დგას ეზოში და ისინი რო ტყეში დარბოდნენ, რა მე რუსთაველი მყავდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მე ვამბობ ესეთ რამეს, რომ ისტორია გავს მათემატიკურ ფორმულას, ხო? არის დიდი ფორმულა, ძალიან დიდი ფორმულა, მაგრამ ყველა ფორმულა ბოლოში ბოლოვდება ტოლობის ნიშნით და რაღაცა რიცხვით. ანუ როგორც გამოიყვან ამ ფორმულას, ხო? საქართველოს ისტორია არის დიდი ფორმულა, რომლის ბოლოშიც არის ტოლობის ნიშანი და დღევანდელი მაჩვენებელი წერია საკმაოდ დაბალი ციფრი. და რა არის დღევანდელი მაჩვენებელი? ის რაც ვარ დღეს ჩვენ, ხო? ანუ ამ ისტორიამ იარა აღმა დაღმა და მოვედით იქამდე სადამდეც მოვედით, ხო? გვაქვს ეს მაჩვენებელი. ეს მაჩვენებელი დღეს გამოიხატება მაგალითად ერთულ მოსახლეზე შემოსავალში, ხო? და არიან ქვეყნები, რომლებსაც შეიძლება ბევრად პატარა ფორმულა აქვთ, მაგრამ ტოლობის ნიშნის იქით წერია 3ჯერ, 5ჯერ და 10ჯერ მაღალი ნიშანი. ესე იგი, რაღაცა გვაქვს, ხო, სასწავლებელი, ანუ რაღაცა შეგვილია, რომ ვისწავლოთ ვიღაცებისგან, ხო? და როცა ეს რწმენა გაქვს, აი, ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არის ყეყეთში და რომელიც ამბობს, რომ მე ვისგან რა უნდა ვისწავლო, იმიტომ რომ მე ძალიან მაგარი ვარ, იმას სწავლის და განვითარების შანსი არ აქვს. ხო, ესე არიან ერები და ქვეყნებიც, ხო? თუ ჩვენ ამას დავიჯერებთ, რომ ყველაზე მაგრები ვართ, ასეთ შემთხვევაში ვერ განვითარდებით, ხო? და ანუ განვითარე, აი მაგალითად რაში შეგვიძლია ჩვენ რომ ჩვენი ისტორია გამოვიყენოთ, ესეც ჰქონდა პასაჟში ახსნილი, რომ აი ჩამორჩენილი სად ვარ, თქვა განათლების მიმართულებით, ტექნოლოგიების მიმართულებით. აი მაგალითად
1918 წლის მდგომარეობით საქართველოსში წერაკითხვა იწოდა დაახლოებით 25%-მა. ერთი საუკუნით ადრე ბრიტანეთში წერაკითხვა იწოდა ფაქტობრივად 100%-მა, ხო? ანუ საუკუნით გვიან 4-ჯერ ნაკლებმა ვიცით წერაკითხვა. ეს განვითარებაში რამხელა ჩამორჩენა არის, ხო ხვდებით? აი იგივე ბრიტანეთ და საქართველოს მეტრო გაიხსნა 1863 წელს ლონდონში, 1966 წელს თბილისში. საუკუნეზე მეტით გვიან, ანუ ამ სამეცნიერო ტექნოლოგიური განვითარებების ეპოქაში ერთი საუკუნოვანი ჩამორჩენა და დღევანდელ დღეზე რომ მოვიდეთ. დღევანდელ დღეზე, ხო? დღეს დასავლეთში ხელოვნურ ინტელექტს ავითარებენ, ხო? და არის საუბრები საუბრები იმაზე, რომ ხელოვნური ინტელექტი შეიძლება გავიდეს იმ ეტაპზე, როცა უკვე ადამიანის შრომა შეიძლება აღარ დაგჭირდეს, ხო? ასეთ რაღაცებზე ლაპარაკობენ დასავლეთში და ნუ ჩვენ საფხებზე, სხვა შორის შაბათს მინდა ეს თემა გავაკეთოთ, უკიდურესად მნიშვნელოვანი თემა. ხელოვნური ინტელექტის, ხო? და ჩვენ დღეს რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ? ვინ გყავს უნივერსიტეტებში, ვინ ასწავლის ამ საქართველოს ისტორიას, როდინდელი ხალხი არის, სად მიიღეს გან, რას წერენ, ხო? ანუ ძალიან დიდი აცდენა გვაქვს, ძალიან დიდი აცდენა. ისტორია მათ შორის, აი ამ ჩამორჩენის სწრაფად აღმოსაფრულად უნდა გამოვიყენოთ, თორე ეს ღრმული ჩვენსა და განვითარებულ სამყაროს შორის კიდევ უფრო ძლიერდება და კიდევ უფრო ფართო ხდება და აქედან გამომდინარე, როცა ეს სამყარო გლობალიზებულია, ხო, და საზღვრები გახსნილი არის, თვითმფრინავი დაფრინავს, აქედან გამომდინარე ის ადამიანები, რომლებსაც რესურსი აქვთ, რომ რაღაც გააკეთონ ცხოვრებაში, აქ სადაც ჩვენ ჭაობს ვაკეთებთ, აღარ რჩებიან და უნდათ რომ იმის ნაწილი გახდნენ და იქ მიდიან. გამიგეთ და თუ აი აქ კლიმატი არ შევცვალეთ და მათ შორის ისტორიოგრაფიის მიმართულებით, ხო? ჩვენ ადამიანური გონებრივი რესურსების გარეშე დავრჩებით, რაც ფაქტობრივად ყოველდღიური პროცესი არის. ახალი თაობა ისტორიკოსების, რომელიც სხვანაირად აზროვნებენ. აბსოლუტურად გეთანხმებით, ანუ ჩვენ ვერ გამოვიგონებთ ახალ ველოსიპედს, ჩვენ ვერ აღმოვაჩენთ ახალ ამერიკას. ჩვენ გვჭირდება ახალი თაობის ისტორიკოსები, რომლებიც არიან ინტერნაციონალიზებულები, რომლებიც მიღებულები არიან, თქვა, დასავლური განათლება აქვთ მიღებული. ანუ ეს დასავლური ახირება კი არ არის. ეს არის ის, რომ იქ განვითარება და მოდერნიზაცია არის ბევრად უფრო მაღალ დონეზე, ყველაზე მაღალ დონეზე და იქიდან გვჭირდება ჩამოტანა. ახლა ზიმბაბვედან არ გვჭირდება ჩამოტანა, ხო? შესაბამისად გვჭირდება ახალგაზრდები, რომლებიც იქაურ განათლებას მიიღებენ ან მასთან მიახლოებულს, იქ მიიღებულები არიან საერთაშორისო სამეცნიერო წრეებში, ბეჭდავენ თავიანთ სტატიებს ძალიან მაღალი დონის და რეცენზირებად ჟურნალებში და აი ამ ცოდნის რეპროდუქციას ახორციელებენ ჩვენს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში, უნივერსიტეტებში და მერე მათი სტუდენტები უკვე გადიან და ხდებიან სკოლის მასწავლებლები, გადიან და წერენ ისტორიის სახელმძღვანელოებს და აქვთ ეს საერთაშორისო პერცეფცია ისტორიოგრაფიისა, რაც დღეს საქართველოში ფაქტობრივად და თითქმის არ იგრძნობა, ხო? Ну, ახლა არ მინდა რომ თქვა იმ სამაგისტრო პროგრამას, რომელსაც ხელმძღვანელობ, ესე ბოროტად ვისარგებლო და რეკლამა გაუწიო, მაგრამ ანუ მე ჩემი ცხოვრების მისია. ნიშნად არ გაუწევთ რეკლამა. მე ეს მიმაჩნია, რომ დღეს ეს უნდა ვაკეთო მე როგორც ერთმა ისტორიკოსმა და ეს უნდა აკეთონ ჩემთან ერთად ჩემმა მეგობრებმაც. ხო, მეორე თემა რომელიც იყო, ის იყო აფხაზეთი, რომელსაც ახლა საკურველებ ვერ ვილაპარაკებთ. ბექასაც ვერ ვნახავთ სტუდიაში დიდი ხანი, იმიტომ რომ ჰარვარდში მიდის თავის სადოქტოროს. არა, სადოქტორო დიდი ხანია დასრულდა და დასრულდა. მაგრამ ახლა მიხვდი რომ სწორად არასწორად თქვი. ხო, არა, ორი ციგნი, ანუ დასრულებული ციგნის გამოქვეყნების პროცედურები, მე მეორე პროექტის განხორციელებას მოკლედ კვლევითი მივლინების. მივლინება ქვია პოდიში შეცდომისთვის. კინაღამ შეცდომაში შევიყვანე მაყურებელი, მაგრამ ეგრევე გამოვა სწორე. და შეგვიძლია ეს თემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, გავშალოთ და იქედან ჩაგვერთო. მანამდე კი დიდი წარმატება ჰარვარდში, ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საგანმანათლებლო
ცენტრში. ასე რომ ამით ვემშვიდობები ჩემს მაყურებელს. Მე ფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა დღეს. გავაგრძელებ აფხაზეთსა და ისტორიაზე საუბარს, იმიტომ რომ უკიდურესად მნიშვნელოვანია და თუ რატომ გავიგოთ თუ აფხაზები რაზე ამყარებენ თავის ეროვნულ იდენტობას, რა მითებით იკვებებიან, იმიტომ რომ მათთან კომუნიკაციაში ეს აუცილებლად გჭირდება, ვიცოდეთ ისინი როგორ აზროვნებენ და ჩვენ როგორ გვიყურებენ და რაზე დგას მათი ასე ვთქვათ შექმნილი ისტორიოგრაფია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამის შესახებ ვიცოდეთ და ასე რომ წინ საინტერესო გადაცემები გველის ამ თემასთან დაკავშირებით. ბექას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და წარმატებები მას ჰარვარდში. ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით შაბათს უკვე, მთავარი მსოფლიოშიც დაიწყო, ასე რომ შაბათამდე.